დღეს დღევანდელი მოტივირებული შენიშვნები უპრეცედენტოა, ვინაიდან და რადგანაც პირველ რიგში ეს არის ვეტო ქვეყნის უმაღლეს კანონზე, კონსტიტუციაზე. გარდა ამისა ეს არის თანხმობის ვეტო, იმიტომ რომ ამ ვეტოს ყავს რეალურად ორი პატრონი. ეს არის უმრავლესობა, რომლის ხუთი პრინციპული საკითხი არის გათვალისწინებული ამ ვეტოში, რომლის 20 პარტიისაგან შემდგარმა გუნდმა მიიღო მონაწილეობა ამ დოკუმენტის შემუშავებაში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, იმედი გვაქვს, რომ ამ თანხმობის შანსს ჩვენი უმრავლესობა არ გაუშვებს ხელიდან და გულისყურით მოეკიდება. პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნებიდან 4 მათგანი არის, რომელსაც პრაქტიკულად ჩვენ შეთანხმებით და აქ საუბარია ვენეციის კომისიასთან შეთანხმებულ საკითხებზე, ხოლო დანარჩენი ორი, ერთი შეეხება ჩვენი ოპოზიციური პარტიების პოლიტიკურ მომავალს და რეალურად მათ ეს აინტერესებს, და მეექვსე შენიშვნა არის იურიდიული აბსურდი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ბუნებრივია ხვალ ვეტოს დავწერთ.